დღეს ნიკა არაბიძის შოუში ნახავთ. რა უნდა მოთხო უპრესას ვერ გავიგე. რა თქვენი საქმეა, საით მიექანება ჩვენი დემოკრატია. ის გააკლია ქართველებს ასავალ დასავალის ქვეყანაში. ვაშინგტონ პოსტი ვაბლატა. ჩემს ქალაქში ყველაფერი მოსულა, აქ დოლარმა ლარი დააორს. სანამ ეს ზურაბის სისაყარებია, ჭამას სადაც არ უნდა ჭამოს, ყველგან შეუძლია ჭამოს. მე აქ არ უნდა ვიზრდე. მე უნდა ვიზრდე. მეტროსა დამტოვებ პალტოს, მქონდა ხელი მოგლეჯი. საფული არ მქონდა, არაფერი არ მქონდა, ღვთისმეტი ტაქსისტი შევხვდა. ბატონო გუბა, ბავშვებს ქათმის ბარკლებს უჭამსო, ამის მერე ბიჭას და რამ ჩაგი. დღეს 22 საათზე ნიკა არაბიძის შოუ. ბატონი ბიძინას ინტერვიუს თუ მოუსმინეთ? უი უი უი.